ალო, როგორა ხარ თენგიზის ძევ? რა ჩვენი? თამამ სამსახურში ვარ მე ეს. ბიჭო, რაზე დაგირეკე ახლა თუ ის კაცი როგორ მომიგზავნე ის შენი სახელით რომ მოვიდე ჩემთან. ხო, ე გურული. ხო. მაგ ცოტა ვერ არის ხო ის ცოტა. ბიჭო, არა, გოუკეთე კაცო ყველაფერი ანალიზები რაღაცეები ჩავაბარებიე და მე ვუთხარი მეორედ რო ჩამოხვალ მეთქი ეხლა ხო დავიბარე მეორედ კიდე და რო ჩამოხვალ მე ვუთხარი შუა შარდი ჩამომიტანეთ ხო ანუ მოხვდები და შუა დაიწყებ გააჩერებ მერე შუა და შუა შარდი ჩამომიტანეთ ხო და ჩამევიდა კაცო ამაყად შემოვიდა ეგ მაშინ კაბინეტში და გლიჯა ეს ამ ბოთლი დამიდო აგერ მაგიდაზე და ზუსტად დაფნარში შუაგლაზე გოუჩერებია მართლა გამაგიდა კაცო. ვინ არის მაგ? ე ბიჭო უმკურნალეო კაცო მაგას, მაგრამ მაგ სხვა მიმართულებითაც სამკურნალო არის კაც გადამრია კაცი. ხო იცინე შენ, ხო იცინე შენ და მე ჯუას ახლა. ო ახლა კი არის სასაცილო კი. კაი, გამომიარე, მერე გამომიარე, ხო და რა მივხედოთ საქმე. კაი, აბა, კარგად იყავი, კაი. დიახ. რომ ბრძანდი? გამარჯობა ექიმო. ო! მობრძანდი, ბრძანდი. რა მინდა გკითხო, იცი? ის. თქვენს მიერ დანიშნული ყველა წამალი მივიღე, მაგრამ მაინც არ მაქვს უკეთესობა, კაცო. რა გინდა ბიჭო, შენ ხო დამანელე კაცი, ხო დამანელე კაცი. არც მაგ წამლები არ იყო შენთვის საჭირო, მაგრამ გინდა თუ არა რამე დამინიშნე არ დამანებე თავი და პროფილაქტიკისთვის დაგალევიე მაინც რა. ხო, მაგრამ რაღაცა უკეთესობა ხო უნდა მქონდეს, ჰა? დედა ბიჭო, რა გინდა ბიჭო, რა უკეთესობას ელოდები, არ გჭირს არაფერი, გეუბნები, წელიწადია დადიხარ ჩემთან და სანამ არ შემიყვარდები, არ დამანებებ თავს შეოჯახარშენებულო. ჰიპოკრატე დევიფიცე, დედ-მამა დევიფიცე, ხო არ დევიგინებ ახლა რა, არ გჭირს არაფერი რა, არა. ხო, მაგრამ შედეგი რო არაფერია? რა შედეგი გინდა რა, გამაგებინე. მეტი მინდა რაოდენობა სექსის დროს ღამეში. აბა, დედა, მოგისმინე ახლა, მოგისმინე, შეხედი ახლა. შენი და შენი ასაკის. ვიცი ბატონო, ვიცი, ეგ ვიცი. ჩემი ჩატარებული სქესობრივი აქტის რაოდენობა ნორმალურია და სრულად თანხვედრაშია ჩემს ასაკთან. კი გისწავლია შეოჯახაშენებულო და რაღაც მალაპარაკებ მეც, ჰა? მეტი მინდა, მეტი. შენ მომისმინე მეტი და გაზი მიეცი ახლა აქედან რო გახვალ და სასწრაფოდ აქ აღარ დაგინახო გეუბნები, ხო გადამიყვანე ბიჭო ტკუიდან ერთი წელიწადია. კარგად ხარ, არაფერი არ გჭირს. წადი და აქ არ დაგინახო, იცოდე მოსული თუ არა, მართლა თუ გადამედი ტკუიდან დაგადებიე ჯირკზე მაგ საოხრეს და მიგაჭრი ძიძი შენს და ისვენებ და მეც. გადი გამასწარი აქედან გეუბნები. რას გეტყვი ექიმო, იცი? ჩემი მეზობელი ვარი, მურთაზია. 15 წლით არის ჩემზე უფროსი, 15 წლით. ხო და რას ლაპარაკობს, იცი? 60 ჯერ მაქვს ღამეშიო სექსიო. ბიჭო, შეოჯახაშენებულო, ლაპარაკი, ჩემი ლაპარაკი ვიკიშლის მერე. გადი გარეთ გეუბნები, აბა რამე მძიმე საგანი.